ეთერშია ქრონიკა 11 საათზე. ნათია სონგულაშვილთან ერთად. მოგესალმებით, გამოშვებაში ნახავთ. ჟენევის მოლაპარაკებების 53 რაუნდი და ზაზა გახელაძის უკანონო პატიმრობა. დეტალები რამდენიმე წუთში. ინფიცირების 1194 ახალი შემთხვევა. განახლებული მონაცემები ქრონიკაში. ამ წუთებში თბილისის მერი მართვისა და ეკონომიკური განვითარების პოლიტიკის მიმართულებით განხორციელებული პროექტების ანგარიშს წარადგენს. პირდაპირ ეთერში ვრთავთ პრეზენტაციას. ბატონებო და ბატონებო, მოგესალმებით ყველას. პირველ რიგში მინდა მადლობა მოგახსენოთ საქმობრძანებისთვის, მინდა მივესალმოთ თბილისის საკრებულოს თავმჯდომარეს ბატონ გიორგი ხემალაძეს, პარლამენტის წევრებს, საკრებულოს წევრებს, ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს, დამსწრე საზოგადოებას, მივესალმები თბილისის ყოფილ მერს ბატონ ნიკო ლეკიშვილს. ყველას მინდა ძალიან დიდი მადლობა მოგახსენოთ დღეს აქ შეკრებისთვის, მობრძანებისთვის, მინდა ასევე მივესალმოთ ჩვენს ტელემაყურებელს. ჩვენ უკვე მეექვსე კვირაა, რაც საზოგადოებას ვაბარებთ ანგარიშს იმ პროექტებთან დაკავშირებით, იმ საქმეებთან დაკავშირებით, რაც დედაქალაქში იქნა განხორციელებული და გაკეთებული. ჩვენ 2017 წელს საზოგადოებას დავპირდით კონკრეტული მიმართულებებით, თუ რა პროექტები იქნებოდა განხორციელებული. მე ყოველთვის ვამბობ და ეხლაც გავიმეორებ, რომ მთელი ამ წლების განმავლობაში ვიყავით ძალიან აქტიურები. ვიტყვი იმასაც, რომ ფაქტიურად ყოველდღიური კომუნიკაცია იყო საზოგადოებასთან და ვესაუბრებოდით იმ გამოწვევებზე, პრობლემებზე, იმ გასაკეთებელ საქმეებზე, მიმდინარე სამუშაოებზე, რომელიც მთელი ქალაქის მასშტაბით ხორციელდებოდა. თუმცა ჩვენ ვალდებულად ვთვლით თავს, რადგან ოქტომბერში ჩვენი უფლებამოსილება იწურება, საზოგადოებას კიდევ ერთხელ მივაწოდოთ სრული ინფორმაცია ყველა იმ სამუშაოსთან დაკავშირებით, რაც ქალაქის მასშტაბით იქნა გაკეთებული. 2017 წელს ჩვენი სლოგანი იყო „სიცოცხლით სავსე ქალაქი“, რომელიც ძალიან ბევრ და ასევე ძალიან მნიშვნელოვან მიმართულებებს მოიცავდა. მე მინდა კიდევ ერთხელ საზოგადოებას მოახსენო იმ ძირითად მიმართულებებზე, რომელიც გაერთიანებულია სიცოცხლით სავსე ქალაქში. პირველი, რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ეს არის ურბანული პოლიტიკა. ურბანული პოლიტიკა, რომელზეც ჩვენ ძალიან ბევრი ვისაუბრეთ, თუმცა კიდევ ერთხელ ხაზი მინდა გაუსვა იმ სამუშაოებს, რაც ამ მიმართულებით იქნა გაკეთებული. პირველი, მე ძალიან მიამაყება როგორც ქალაქის მერს, პირველ რიგში, როგორც ამ ქალაქში მცხოვრებ ადამიანებს, რომ ჩვენ წერტილი დაუსვით ქალაქის ქაოტურ განაშენიანებას, რომელიც სერიოზული პრობლემა იყო ადგილობრივი მოსახლეობისთვის და ყველა იმ ადამიანისთვის, ვისაც ეს ქალაქი უყვარს. ჩვენ მივიღეთ ძალიან მნიშვნელოვანი გადაწყვეტილებები, საკანონმდებლო ცვლილებები, ახალი რეგულაციები იმისთვის, რომ რაც შეიძლება მეტი მწვანე სივრცე შენარჩუნებულიყო ქალაქში და რა თქმა უნდა ახალი პროექტები განხორციელებულიყო. და ის ძალიან მავნე პრაქტიკა, რაც იყო წლების განმავლობაში, რომელიც არავის არ მოგწონდა, ერთხელ და სამუდამოდ დაესვა წერტილი, რომ არცერთ რეკრეაციულ სივრცეში, არცერთ სპორტული მოედნის ხარჯზე არ ხდება მშენებლობების განხორციელება და რა თქმა უნდა ეს მომავალშიც გაგრძელდება. მნიშვნელოვანი ნაბიჯები გადაიდგა იმ მიმართულებით, რომ ჰაერის დაბინძურება, რომელიც სერიოზულ პრობლემას წარმოადგენდა, დღესაც წარმოადგენს, მაგრამ რა თქმა უნდა გვაქვს წინ სხვა მიმართულებით, ეს რეგულაციები, რომელიც ურბანული პოლიტიკის ნაწილში იქნა მიიღებული და საკანონმდებლო ცვლილებები, რა თქმა უნდა ხელს უწყობს ამ მიმართულებით სიტუაციის გაუმჯობესებას. შემდეგი ასევე ძალიან მნიშვნელოვანი თემა, ეს გახლავთ სატრანსპორტო პოლიტიკა. სატრანსპორტო პოლიტიკა, სადაც შეიძლება ითქვას, რომ რევოლუციური ცვლილებები ხორციელდება და არის დაგეგმილი. ჩვენ შევიმუშავეთ ახალი სატრანსპორტო პოლიტიკა, რომელიც წარუდგინეთ საზოგადოებას, რომელზეც ძალიან ბევრი ვისაუბრეთ და რა თქმა უნდა ამ თვითონ პოლიტიკის რეფორმის განხორციელებას გარკვეული წლები დაჭირდება, გარკვეული დრო დაჭირდება, მაგრამ უკვე პირველ ნაბიჯებს ხედავს საზოგადოება. ეს იყო ჩვენი დაპირებაც, ავტობუსების ჩანაცვლების პროექტი, ყველას გვახსოვს ის ყვითელი
ავტობუსები, რომლებიც თბილისს ემსახურებოდა, იყო უმძიმეს მდგომარეობაში, პრობლემას წარმოადგენდა მგზავრებისთვის გადაადგილების თვალსაზრისით და ასევე ქალაქში ჰაერის დაბინძურებაში მნიშვნელოვანი კომპონენტი იყო საზოგადოებრივი ტრანსპორტის ნაწილი. დღეს უკვე ხედავთ, რომ პროექტი უკვე შაშვებულია, დაწყებულია ავტობუსების შემოყვანა, მწვანე ავტობუსები მაქვს ხელმძღვანელობაში, 8, 12 მეტრიანი ავტობუსები და ბოლო ეტაპი ეს უკვე იქნება მომავალ წელს 18 მეტრიანი ავტობუსები, რომელიც შემოვა დედაქალაქში, ასევე მნიშვნელოვანია მიკროავტობუსების ნაწილი, სადაც უკვე კონკრეტული ნაბიჯები გადავდგით და დაწყებულია ახალი მიკროავტობუსების შემოყვანა, რომ ეს არსებულები იქნეს მთლიანად ჩანაცვლებული და განახლებული იყოს პარკი. ასევე ხაზი უნდა გაესვას იმას, რომ რა თქმა უნდა საზოგადოებრივი ტრანსპორტი მნიშვნელოვანია, ახალი ავტობუსები მნიშვნელოვანია, მიკროავტობუსები, მაგრამ თუ მათ არ ექნა შესაბამისი ინფრასტრუქტურა, თუ ქალაქში არ იქნა საავტობუსო ზოლები, აზრი ეკარგება ამ რეფორმის განხორციელებას. შესაბამისად, ინფრასტრუქტურულადაც, რა თქმა უნდა, ჩვენ უნდა მივყვეთ ამ რეფორმის განხორციელებას და ქალაქში რაც შეიძლება მეტი საავტობუსო ზოლი უნდა გაჩნდეს იმისთვის, რომ საზოგადოებრივმა ტრანსპორტმა, რომელსაც დღის განმავლობაში 100,000-ობით ადამიანი გადაყავს, ყოველგვარი დაბრკოლების გარეშე, ყოველგვარი პრობლემების გარეშე შეძლოს ქალაქში გადაადგილება. ასევე ზოგადად სატრანსპორტო პოლიტიკა ბევრი მნიშვნელოვანი კომპონენტისგან შედგება, ამაზე ჩვენ უკვე ვისაუბრეთ, მე აღარ გავაგრძელებ ამაზე საუბარ თავი რომ არ შეგაცხინოთ. შემდეგი ასევე მნიშვნელოვანი პოლიტიკა და მნიშვნელოვანი მიმართულება, ეს არის გარემოს დაცვითი პოლიტიკა, რომელიც პირადად ჩემთვის, ასევე ჩემი თანაგუნდელებისთვის არის ძალიან მნიშვნელოვანი. ჩვენ საუბრობთ ჰაერის დაბინძურებაზე და არსებული გარემოს გაუმჯობესებაზე, შესაბამისად ამ მიმართულებით ძალიან მაგარი პროექტების განხორციელება მოხერხდა. როგორც გამგეობების დონეზე, ასევე მუნიციპალურ დონეზე ბევრი მნიშვნელოვანი რეკრეაციული სივრცის გაჯანსაღება მოხდა. მოხდა პარკების რეაბილიტაცია, მოხდა სკვერების განახლება, რაც ძალიან კარგია და მე ნამდვილად მიამაყება ის, რომ ჩვენ მოვახერხეთ ის, რომ ქალაქში დაინერგა საპარკო კულტურა. ყველა რეაბილიტირებული პარკი, ყველა განახლებული სკვერი, აი შეგიძლიათ ნახოთ თუ რამდენი ადამიანი სარგებლობს ყოველდღიურად. გადავსებულია ადამიანებით და ნამდვილად მიხარია ის, რომ ყველა თაობის ადამიანისთვის შექმნილია შესაბამისი სივრცეები იმისთვის, რომ ახალგაზრდებმა, საშუალო ასაკის ადამიანებმა, ძველგაზრდებმა, ყველამ შეძლოს დასვენება, ყველამ შეძლოს განტვირთვა, ყველამ შეძლოს სპორტით დაკავდეს და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, ეს მიმართულება კიდევ უფრო უნდა გავაზლიეროთ, იმიტომ რომ დედაქალაქს აქვს ძალიან დიდი რესურსი იმისა, რომ თბილისი იყოს ყველაზე მწვანე ქალაქი ევროპაში. ამას რა თქმა უნდა მომავალში ძალიან დიდი ყურადღება დაეთმობა. შემდეგი თემა, ეს არის ინფრასტრუქტურის განვითარების მიმართულება, ინფრასტრუქტურის განვითარების პოლიტიკა, რომელიც ასევე ძალიან მნიშვნელოვანია იმ თვალსაზრისით, რომ ბიუჯეტში სერიოზულად არის გათვალისწინებული ეს კომპონენტი. ჩვენ არ გვერიდება ამაზე საუბარი, იმიტომ რომ ეს არის რეალობა, ის რომ თბილისის ძალიან ბევრ რაიონში, კონკრეტულ უბნებში გვაქვს სერიოზული პრობლემები ინფრასტრუქტურის მიმართულებით. პრობლემები თვალსაზრისით, რომ არ არსებობს არანაირი მიწისქვეშა კომუნიკაციები, არ არსებობს არანაირი სანიაღვრე სისტემა, რომელიც ასევე პრობლემას წარმოადგენს. შესაბამისად, გარდა იმისა, რომ ამ კონკრეტულ უბნებში და ქუჩებში ეს ყველაფერი მოსაწესრიგებელია, ქალაქის ცენტრალურ უბნებში, ქალაქის ცენტრალურ რაიონებში, სადაც ინფრასტრუქტურულ სამუშაოებს ვაკეთებთ, ჩვენ ჩამოყალიბდით ერთ რამეზე. მხოლოდ ზედაპირული პროექტის განხორციელება და ფასადურად რაღაცის გაკეთება ჩვენთვის მიუღებელია. და შევთანხმდით ერთ რამეზე, რომ სადაც შევდივართ ინფრასტრუქტურული სამუშაოების თვალსაზრისით, გვინდა, რომ ყველაფერი ძირფესვიანად ძირეულად იქნეს მოწესრიგებული. თავისი მიწისქვეშა კომუნიკაციები, საკანალიზაციო ქსელი, სანიაღვრე სისტემა, წყლის სისტემები, ელექტროგადამცემი ხაზები, რომელიც ჰაერშია გადაკიდებული, ყველაფრის ჩატანა უნდა მოხდეს მიწის ქვემოთ და უნდა მოხდეს განახლება. და რა თქმა უნდა, ეს მიდგომა და დამოკიდებულება აუცილებლად უნდა გაგრძელდეს მომავალში. ჩვენ ამ მიმართულებით გვაქვს კონკრეტული ქუჩები, რომელიც შეიძლება ითქვას, რომ არის მოდელი იმისა, თუ როგორი გვინდა იყოს ჩვენი ქალაქი, როგორი უნდა იყოს ჩვენი რაიონები, ჩვენი უბნები. შესაბამისად, რა თქმა უნდა,
ამ მიმართულებით მომდენო წლების განმავლობაში რა თქმა უნდა განსაკუთრებული ყურადღება იქნება მიმართული იმისთვის რომ ჩვენი ქალაქი იყოს ყველაზე მორგებული იყოს კომფორტული და რა თავარია იყოს ადაპტირებული და იყოს ინკლუზიური ქალაქი ძველი თბილისის მიმართულებას მინდა შევეხო ძველი თბილისი ეს არის მიმართულება რომელსაც პირადად მე აი ძალიან დიდ ყურადღებას ვაქცევ იმიტომ რომ ბევრი კულტურული მემკვიდრეობის ძეგლი რომელიც ძიმემდგომარეობაშია, რომელიც დანგრეულია, საჭიროებს რეაბილიტაციას, ეს არის ის საგანძური, რომელიც ჩვენ გვერგო მემკვიდრეობით. მაგრამ ყველაფერი უნდა გავაკეთოთ, რომ მოხდეს მათი განახლება, მოხდეს მათი რეაბილიტაცია, აი როგორც ორბელიანის მოედანზე მიმდებარე ქუჩებზე, ახლა მიმდინარეობს გუდიაშვილის მოედნის რეაბილიტაცია და განახლება და უახლოეს მომავალში საზოგადოებას ექნება შესაძლებლობა თუ რა პროექტი ხორციელდება. თითოეულ დეტალს განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა, თითოეულ ორნამენტს განსაკუთრებული ყურადღება ეთმობა, რომ ავთენტურობა იყოს შენარჩუნებული. თითოეულ ძეგლს განსაკუთრებული მნიშვნელობა აქვს და რა თქმა უნდა, ძველი თბილისის მიმართულებით კიდევ უფრო უნდა გავაძლიეროთ მუშაობა, რომ რაც შეიძლება მეტი ძეგლის რეაბილიტაცია მოხდეს და არა მხოლოდ ინდივიდუალურად, არამედ უბნების დონეზე, როგორც ეს ორბელიანის და გუდიაშვილის შემთხვევაში განხორციელდა. თუმცა ერთი რამ მინდა დავამატო. არ ვფიქრობ, რომ ამ ორი პროექტის განხორციელებით თავდება ყველაფერი. რა თქმა უნდა, იქ არის შემდეგ ქუჩები, რომელიც დაგეგმილია მათი განახლება, მოწესრიგება და გვინდა რომ ზოგადად ძველი თბილისის მიმართულებით აი ეს ძვირფასი რაც აქვს მაქსიმალურად იყოს განახლებული და მოწესრიგებული. ჩვენ ასევე ვისაუბრეთ სოციალურ პოლიტიკაზე. ეს არის მიმართულება, რომელსაც მიუხედავად ამ რთული ვითარებისა მე მხედველობაში ვაკეთებ პანდემია, რომელიც სერიოზული გამოწვევაა და სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს. არა მხოლოდ ჩვენი ქვეყნისთვის, ზოგადად მთელ მსოფლიოში არის პრობლემა. ზუსტად სოციალური და ჯანდაცვის მიმართულება არის ის თემები, სადაც ერთი თეთრი ბიუჯეტიდან არ მოგვიკლია. პირიქით, მოხდა დამატება იმისთვის, რომ ეს პრიორიტეტების გადანაწილება სწორად მომხდარიყო და მაქსიმალურად დავხმარებოდით იმ ოჯახებს, იმ ადამიანებს, ვისაც ყველაზე მეტად გაუჭირდა, ვისაც ყველაზე მეტად ჭირდება ჩვენი თანადგომა და ხარდაჭერა. გარდა ამისა, სოციალური მიმართულებით ჩვენ გვაქვს ძალიან მაგარი პროგრამები, რომლითაც ვეხმარებით ოჯახებს, ადამიანებს, სტუდენტებს, ასევე ჯანდაცვის მიმართულებით ძალიან ბევრი კონკრეტული პროგრამა იქნა დაფინანსებული, დაახლოებით 2 მილიონზე მეტი მოთხოვნა იქნა დაკმაყოფილებული. რა თქმა უნდა, მე ვისურვებდი, რომ რაც შეიძლება ნაკლები სოციალურად დაუცველი ოჯახები ყავდეს ქალაქს, მაგრამ სანამ არსებობს ამის საჭიროება, სანამ არსებობს და დგას დღისხეს რიგში ამის აუცილებლობა, რომ მოხდეს მხარდაჭერა და თანადგომა როგორც სახელმწიფოს მხრიდან, ასევე მუნიციპალიტეტის მხრიდან, იცოდეს ადგილობრივმა მოსახლეობამ, რომ ჩვენი მხრიდან ყოველთვის ექნებათ მხარდაჭერა და თანადგომა და მაქსიმალური ხელშეწყობა. შემდეგი მიმართულება, ეს არის კულტურა, განათლება, სპორტი და ახალგაზრდობა. ესეც რა თქმა უნდა ძალიან მნიშვნელოვანია. ჩვენ ძალიან ბევრს საუბრობდით იმაზე, რომ ყველაფერი უნდა გაკეთდეს, რომ მოვახერხოთ და ახალგაზრდებს განსაკუთრებით უთხრათ თუ რამდენად მნიშვნელოვანია ჯანსაღი ცხოვრების წესის დანერგვა, პოპულარიზაცია. შესაბამისად, მაგალითისთვის მომყავს საპარკო არეალები, სადაც რეაბილიტაცია ხორციელდება, სადაც სამუშაოებს ვაწარმოებთ, ყველგან ვცდილობთ, რომ სპორტული ზონები იყოს განახლებული, იყოს მოწესრიგებული. შეიძლება იყოს საფეხბურთო, საკალათბურთო მოედნები, სატრენაჟორო ადგილები, სადაც არა მხოლოდ ახალგაზრდებს, ზოგადად ყველა თაობის ადამიანს აქვს შესაძლებლობა ივარჯიშოს და ნამდვილად სასიამოვნოა, როდესაც გადიხარ და ათვალიერებ რაიონებში, უბნებში, განახლებულ სკვერებს და ეს სატრენაჟორო სივრცეები, რომელიც არის მოწყობილი, ქალები, კაცები, ყველა დაკავებულია იმით, რომ ივარჯიშოს და ამას მივესალმებით ჯანსაღი ცხოვრების წესის პოპულარიზაციას, ეს მომავალშიც უნდა გავაგზავნოთ. კულტურული მიმართულებით ძალიან ბევრი საინტერესო პროექტები განვახორციელეთ, ეს იყო მუზეუმების რეაბილიტაცია, განახლება, ასევე ხაზი მინდა გაუსვა იმას, რომ ამ პანდემიის დროს ზოგადად ჩვენი ქართული ესტრადა ძალიან დაზარალდა, იყო მხარდამჭერი პროგრამები განხორციელებული და რა თქმა უნდა მომავალშიც ვაპირებს ამ მხარდაჭერას. ასევე მნიშვნელოვანია ღამის ეკონომიკის ნაწილში ის მხარდაჭერა, რომელიც ჩვენ განვახორციელეთ და ამას
პრეზენტაციაშიც კიდევ ერთხელ ვისაუბრებ და ხას გაუსვავთ. ეს არის საკლუბო მუსიკის და საკლუბო სცენა, რომელიც ძალიან დაზარალდა. მათი მხარდაჭერა, კაფეების, რესტორნების მხარდაჭერითი პროგრამები, რომელიც განვახორციელეთ და რა თქმა უნდა, თუ ამის საჭიროება იქნება მომავალშიც, რა თქმა უნდა, მათ ექნებათ მხარდაჭერა და თანადგომა. ის ეხა რაზეც ვისაუბრე, რა თქმა უნდა, შეუძლებელია ამ ყველაფრის განხორციელება პროექტების სახით, კონკრეტული უბნების მიმართულებით, ქალაქში, როგორც ინფრასტრუქტურული, ურბანული, სატრანსპორტო, გარემოსდაცვითი ან ეკოლოგიური მიმართულებით. შეუძლებელია ამ ყველაფრის გაკეთება, თუ არ არსებობს სწორი მართვა და არ არსებობს სწორი მენეჯმენტი. შესაბამისად, დღეს ჩვენ გვაქვს სურვილი გესაუბროთ მართვისა და ეკონომიკის პოლიტიკაზე, ორივე ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულებაა და მინდა ვთხოვო ვიცემერს ირაკლი ხმალაძეს და ჩემთან ერთად ის გააკეთებს ამ პრეზენტაციას მართვისა და ეკონომიკის მიმართულებით და საზოგადოებას კიდევ ერთხელ მივაწვით სრულყოფილ ინფორმაციას ამ მიმართულებასთან დაკავშირებით. მოგესალმებით ძვირფასო სტუმრებო, მოკლედ მოგახსენებთ მართვის და ეკონომიკის პოლიტიკის მიმართულებით ჩვენს მიერ გატარებული ღონისძიებების შესახებ და გაგაცნობთ ძირითად შედეგებს. თბილისის წლიური ბიუჯეტი 1,200,000,000 ლარის ოდენობით. შეღავათები ეკონომიკური სექტორისთვის, ახალი საინვესტიციო პროექტები ბიზნესისთვის და გაუმჯობესებული მუნიციპალური სერვისები. დაპირებული 1,000,000,000-ის ნაცვლად თბილისის ბიუჯეტი 2018 წელს შეადგენდა 1,086,000,000, 2019 წელს 1,106,000,000, 2020 წელს ეს იყო 1,121, ხოლო 2021 წელს ეს არის უკვე 1,192,000,000 ლარის ოდენობით. 4 წლის განმავლობაში მუნიციპალიტეტმა ინფრასტრუქტურული პროექტების მიმართულებით განახორციელა დაახლოებით 2,000,000,000 ლარამდე ღირებულების სხვადასხვა სამუშაოები და განხორციელდა 1,343,000,000 ლარის სოციალური და ჯანდაცვის პროგრამები. მნიშვნელოვანია ასევე აღინიშნოს ის, რომ ჩვენ პროექტებს და პროგრამებს ვახორციელებთ არა მხოლოდ საბიუჯეტო სახსრებით, არამედ ხდება დონორი ორგანიზაციებიდან და საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების მეშვეობით თანხების მოზიდვა და 4 წლის განმავლობაში ჩვენ მოვახერხეთ და მოვიზიდეთ დაახლოებით 284,000,000 ლარის დაფინანსება. და საბოლოო სურათი გვაქვს ასეთი, რომ 4 წლის განმავლობაში ჩვენ შევძელით დავიწყეთ, განვახორციელეთ და ჯერ კიდევ ვახორციელებთ 4,791,000,000 ლარის ოდენობის პროექტებს. შეღავათები ეკონომიკური სექტორისთვის. ცხადია, ჩვენი მიზანი, როდესაც დავიწყეთ თბილისის მართვა, იყო მაღალი ეკონომიკური მაჩვენებლების მიღწევა, თუმცა პანდემიამ, ყველამ კარგად ვიცით, დააზარალა მსოფლიო ეკონომიკური სექტორი. არ იყო გამონაკლისი არც თბილისი. შესაბამისად, ჩვენი მუშაობის დიდი ნაწილი და რესურსი გადავრთეთ და გამოვიყენეთ იმისთვის, რომ შეგვენარჩუნებინა თითოეული სამეწარმეო საქმიანობა, თითოეული ბიზნეს სუბიექტს გავფრთხილებოდით და თითოეული ბიზნეს აქტივობა. შესაბამისად, დაწესდა არაერთი შეღავათიანი პაკეტები ეკონომიკური სექტორისთვის, რომლითაც ისარგებლა რამდენიმე ათასმა სუბიექტმა. ეს არის ძირითადად გადავადება საიჯარო ქირების, ჩამოწერა საიჯარო ქირების, სანქციასაურავების და პირგასამტეხლოების დაკისრების შეჩერება, ზოგიერთ შემთხვევაში პირგასამტეხლოების ჩამოწერა და დასუფთავების მოსაკრებლის შემცირება. ეს განხორციელდა კვების ობიექტებზე, რომელსაც 8-ჯერ შეუმცირდათ ზუსტად ეს მოსაკრებელი. პოსტპანდემიურ პერიოდში ამოქმედა უკვე ფინანსური მხარდაჭერის პროგრამა რესტორნებისთვის და კვების ობიექტებისთვის. უსმენდით კახა კალაძეს და მის მოადგილეს, რომლებმაც ეკონომიკური განვითარების პოლიტიკის შესახებ ანგარიში წარადგინეს. 29 ივნისის მონაცემებით ქვეყანაში ინფიცირების 1,184 ახალი შემთხვევა გამოვლინდა. გარდაიცვალა 22, გამოჯამთელდა 678 ადამიანი. დადებითობის მაჩვენებელი 4.2%. ყველაზე მეტი შემთხვევა თბილისში ფიქსირდება. მეორე ადგილზეა იმერეთი. გრძელდება იმუნიზაციის პროცესი. სულ აცრილია 257,974 ადამიანი. ქართული მხარე ჟენევის მოლაპარაკებების 53 რაუნდისთვის ემზადება. მთავარი თემა ზაზა გახელაძის უკანონო ტყვეობიდან გათავისუფლება და ოკუპირებულ ტერიტორიებზე ადამიანის უფლებების დარღვევის საკითხები იქნება. დისკუსიების მორიგი რაუნდი შვეიცარიაში ხვალ გამართება დღეს კი მხარეები ტექნიკურ შეხვედრას გამართავენ.
ჯო ბაიდენის მოკითხვა ირაკლი ღარიბაშვილს, ამერიკის პრეზიდენტის გზავნილი შეერთებული შტატების სახელმწიფო მდივნის თანაშემწის მოვალეობის შემსრულებელმა დავით ზალკალიანს რომში შეხვედრისას გადასცა ფილიპ რიკერის განცხადებით საქართველო და სამხრეთ კავკასიის რეგიონი შეერთებული შტატებისთვის პრიორიტეტულია. My friend, our colleague. ჩემთვის ძალიან დიდი პატივი იყო ჩემი მეგობრის, ჩემი კოლეგის დავით ზალკალიანის ნახვა. მას გადავეცი მოკითხვა სახელმწიფო მდივან ბლინკენისგან და ასევე რა თქმა უნდა გადავეცი პრეზიდენტ ბაიდენის მოკითხვა პრემიერისადმი. ფიქრობ, ჩემი ვიზიტი რეგიონში იყო ძალიან სასარგებლო. მოახერხეთ და წევდით ბოლო დროის მოვლენების განვითარებას. საქართველო და სამხრეთ კავკასიის რეგიონი ჩვენთვის პრიორიტეტულია. ჩვენ გავაგრძელებთ რეგულარულ დიალოგს და საუბრებს. რა თქმა უნდა, ძალიან მჭიდრო კომუნიკაციაში ვართ თბილისში ჩვენ საელჩოსთან, რომელიც კვლავ აქტიურ როლს ასრულებს 19 აპრილის შეთანხმების სრული იმპლემენტაციისთვის. ეს არის შესანიშნავი შესაძლებლობა საქართველოსთვის, რომ გააგრძელოს წინსვლა და ჩვენ რასაკვირველია, აბსოლუტურად ვუჭერთ მხარს საქართველოს ტერიტორიულ მთლიანობას, სუვერენიტეტს და სტაბილური განვითარება დემოკრატიის წარმატებას. ირაკლი ღარიბაშვილი ილჰამ ალიევს ესაუბრა. ინფორმაცია აზერბაიჯანის პრეზიდენტის ადმინისტრაციამ გაავრცელა. აზერბაიჯანის პრეზიდენტმა საქართველოს მთავრობის მეთაურს დაბადების დღე მიულოცა. სატელეფონო საუბრისას ილჰამ ალიევმა და ირაკლი ღარიბაშვილმა ხაზი გაუსვეს აზერბაიჯანსა და საქართველოს შორის მეგობრული ურთიერთობების წარმატებულ განვითარებას და განაცხადეს, რომ დარწმუნებულები არიან მომავალში კავშირების კიდევ უფრო გაძლიერებაში. პარლამენტი უზენაესი სასამართლოს მოსამართლების შერჩევის პროცედურებს იწყებს. დღეს სამუშაო ჯგუფი შეიქმნება, რომელიც დოკუმენტებს შეისწავლის. შემდეგ კი იურიდიულ კომიტეტზე საჯარო მოსმენა დაიწყება. თითოეულ კანდიდატს ინდივიდუალურად მოუსმენენ. იუსტიციის უმაღლესმა საბჭომ პარლამენტს დასამტკიცებლად 9 კანდიდატი წარუდგინა. გვაქვს ვალდებულება საქართველოს პარლამენტის შესაბამისად შევქმნათ სამუშაო ჯგუფი, რომელიც დაადგენს კანდიდატების კანონმდებლობასთან შესაბამისობას. ამ მიზნით ჩვენ გვექნება იურიდიულ საკითხთა კომიტეტის ხდომა, სადაც აბსოლუტურად ყველა ოპოზიციურ ჯგუფს, იქნება ეს ფრაქცია, პოლიტიკური ჯგუფი თუ ფრაქციები, შევთავაზებთ და უკვე აქვთ დაგზავნილი ეს შეთავაზება, რომ მათ წარმოადგინონ თითო წევრი ამ სამუშაო ჯგუფში, რათა ოპოზიციასთან ერთად საპარლამენტო უმრავლესობა მიმუშაოს. რამდენიმე თვიანი პროცესი დასრულდა. საარჩევნო კოდექსის პროექტი დამტკიცებულია. შესწორებებს მხარი 86-მა დეპუტატმა დაუჭირა. წინააღმდეგ ხმა თაკო ჩარკვიანმა და დაძმა ჩხეიძეებმა მისცეს. თავი შეიკავეს ლელომ და ნაციონალურმა მოძრაობამ. საარჩევნო რეფორმას შარლ მიშელის დოკუმენტი ითვალისწინებს, თუმცა პარლამენტმა მასზე მუშაობა ჯერ კიდევ ხელმოწერამდე დაიწყო. მივიღეთ პაკეტი, რომლითაც 6 სხვადასხვა მიმართულებით ხორციელდება ფუნდამენტური რეფორმა. დარწმუნებული ვარ, რომ იმპლემენტაციაც ასევე თანხმობით წავა და ეს კანონი და ეს პროცედურები, რომელიც აქ არის გაწერილი, არ დატოვებს არცე დღია კითხვას არჩევნებთან დაკავშირებით და გამორიცხავს ყოველგვარ სპეკულაციას არჩევნებთან დაკავშირებით. გაყალბების მანიპულაციის სხვა ასეთი ტიპის მოქმედება პრაქტიკულად იქნება შეუძლებელი და ეს არის საწინდარი იმის, რომ საქართველოში არჩევნები უნდა ჩატარდეს შვიდ გარემოში. ეს ცვლილებები ამ ქვეყნისთვის არის სიმშვიდის და სიკეთის მომტანი. პრაქტიკულად ყველა საკითხის კიდევ ერთხელ მეორე, რომელსაც სჭირდებოდა მოწესრიგება, ვთავაზობს ახალ რეგულაციებს, რომელიც თვისობრივად თანხვედრაშია თანამედროვე სტანდარტებთან, საუკეთესო სტანდარტებთან და შესაბამისად ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ამას ექნება კიდეც სათანადო დაფასება. იქ არის ბევრი პოზიტიური საკითხი და დავიწყებ იმით, რომ არის ტექნოლოგიური ნაწილი, არის საუბარი იმაზე, რომ საარჩევნო ადმინისტრაციები არის ბევრად უკეთესი, ვიდრე აქამდე იყო. გასაჩივრების წესი, ელექტრონული გასაჩივრების წესი, იმდენად ფუნდამენტური და მნიშვნელოვანი ცვლილებებია ეს ცვლილებები, რომ ჩემ კომისიის წევრსაც შეხებოდა სტრატეგია აღმაშენებლის კომისიის წევრს ამ ფორმულით, მე მაინც მომიწევდა ამ ცვლილებებზე მხარის დაჭერა. ლელო შარლ მიშელის დოკუმენტზე ხელმომწერი ერთადერთი პარტიაა, რომელმაც საარჩევნო რეფორმას მხარი არ დაუჭირა. ამით დეპუტატების შეფასებით ლელომ აღებული ვალდებულებები არ შეასრულა. ხელისუფლების ეს პოზიცია, რომელმაც შარლ მიშელის დოკუმენტის რიგი მნიშვნელოვანი სიახლეები გააფორმალურა და რეალური შინაარსი გამოაცალა და ამავე დროს
სადამ სჯელო მუხლი გააჩინა ამ კოდექსში ცხადია, რომ ვერ დაიმსახურებს ხარდაჭერას. პროგრესი, რომელსაც ერთობლივი მუშაობით მივახციეთ, ნამდვილად დასანანია, რომ ხელისუფლების აღგვარმა პოზიციამ ფაქტიურად ამას სერიოზული, ძალიან სერიოზული ჩვილი მიაღწია. სამწუხაროდ ლელო ადგას აი ამ გადაწყვეტილებითაც მარგინალიზაციის გზას. რეალურად ამ პარტიას კი არა ლელო, არამედ ნაციონალური მოძრაობის განშტოება. არ ვიცი მე რამდენი განშტოება, ლეიბორისტები არიან პირველი თუ მეორე ესენი არიან, ეს თვითონ ჩამოყალიბდნენ და რა თქმა უნდა ამითი უხეშად პირდაპირ მიზანმიმართულად დაირღვა შარლ მიშელის შეთანხმება. იმ პოლიტიკურმა ძალებმა, რომელმაც ერთის ხრი მიშელის დოკუმენტს მოაწერეს ხელი, ხოლო აღრიშნულ კამპროექტს არ დაუჭირეს ხარი, ეს ნიშნავს, რომ მათ პირდაპირ გაილაშქრეს მიშელის დოკუმენტთან და უნებრივია მათ ინტერესებში არ შედიოდა ქონოდა საქართველოს ისეთი სამართლიანი და დაბალანსებული კანონი, რომელიც სამართლიან თამაშის წესებს დააწესებდა. ეს არის ძალიან სამწუხარო და ამავდროულად სამარცხვინო. ფლაი დუბაიმ რეგულარული ფრენები ბათუმის საერთაშორისო აეროპორტის მიმართულებით განაახლა. ავიაკომპანია 25 ივნისიდან კვირაში 3 ფრენას ახორციელებს. ამ დროისთვის ბათუმის საერთაშორისო აეროპორტში 19 ავიაკომპანია 10 ქვეყნიდან ოპერირებს. ავიაკომპანია ფლაი დუბაიმ განაახლა რეგულარული ფრენები ბათუმის საერთაშორისო აეროპორტის მიმართულებით. ეს ძალიან კარგი ფაქტია, სულ უფრო მეტი ავიაკომპანია გვიბრუნდება საქართველოში, ისინი ვინც დაფრინავდნენ COVID პანდემიამდე, რა თქმა უნდა ახალი კომპანიების გვემატება. ფლაი დუბაი განახორციელებს კვირაში 3 სიხშირით ფრენას ბათუმის მიმართულებით და ჩამოგვიყვანს გაერთიანებული საემიროებიდან ტურისტებს. კულტურის, სპორტისა და ახალგაზრდობის მინისტრი პარიზში იუნესკოს გენერალურ მდივანს შეხვდა. თეა წულუკიანმა ოკუპირებულ ტერიტორიაზე საქართველოს კულტურული მემკვიდრეობის დაცვის შესახებ ისაუბრა. ხაზი გაესვა რუსეთის პასუხისმგებლობას. საუბარი ასევე შეეხო ღონისძიებას თბილისი წიგნის მსოფლიო დედაქალაქი, რომელიც იუნესკოს მხარდაჭერით მიმდინარეობს. ქალბატონ ოდრე აზულესთან ჩვენ ვისაუბრეთ იმაზე, თუ როგორ უნდა გავაგრძელოთ ერთობლივი ძალისხმევით ჩვენი ქვეყნის ტერიტორიაზე კულტურული მემკვიდრეობის დაცვა პროფესიულად და მაღალი ხარისხით. მე რა თქმა უნდა მას მადლობა გადაუხადე გელაჩი უმოკლეს ვადებში წარმოგზავნილი ექსპერტებისა და მათი საქმიანობისთვის. მნიშვნელოვანი იყო ასევე ჩვენი საუბარი თბილისში მიმდინარე უმნიშვნელოვანეს ღონისძიებაზე, რომლის პატრონაჟიც ეკუთვნის იუნესკოს. ეს გახლავთ თბილისი, წიგნის მსოფლიო დედაქალაქი. თავდაცვის ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლა 5 წლისაა. გამართა ღონისძიება და თავდაცვის მინისტრის მოადგილემ სტუმრებს სიტყვით მიმართა. მან სკოლის განვითარებაში აქტიური ჩართულობისთვის მადლობა გერმანელ და სლოვაკ მრჩევლებს გადაუხადა. აღნიშნა მჭიდრო პარტნიორობა ჰოლანდიის ინსტიტუტთან, რაც სწავლების მაღალ ხარისხს უზრუნველყოფს. თავდაცვის ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლის დირექტორმა კი ანგარიში წარადგინა და სამომავლო გეგმებზე ისაუბრა. დღესვე თავდაცვის მინისტრის მოადგილემ სკოლის დირექტორთან ერთად წლის საუკეთესო მომხსენებელი ირაკლი მენაღარიშვილი დააჯილდოვა. ასევე სიგელები სკოლის განვითარებაში შეტანილი წვლილისთვის სკოლის თანამშრომლებს გადაეცათ. ძალიან მნიშვნელოვანი მიმართულება არის ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის ფარგლებში ამ სკოლის ეფექტიანი მუშაობა. ჩვენი პარტნიორი ქვეყნების და განსაკუთრებით გერმანელი და სლოვაკი მრჩევლების დახმარებით ჩვენ გვაქვს ამბიცია, რომ წლის ბოლომდე მივიღოთ ნატოს აკრედიტაცია, რაც კიდე უფრო მნიშვნელოვანი ნაბიჯი იქნება გადადგმული ნატოსთან ურთიერთობის მიმართულებით. ჩვენ ვართ თავდაცვის ინსტიტუციური აღმშენებლობის სკოლის ამაყი მხარდამჭერები და ჩვენ ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის ფარგლებში ვთანამშრომლობთ. აღნიშნული სკოლა არის არსებითი პაკეტის ერთ-ერთი ინიციატივა, რომელსაც გერმანია უჭერს მხარს სამხედრო საინჟინრო მიმართულებასთან ერთად. ასევე ჩართულები ვართ მესამე მიმართულების სამხედრო სამედიცინო შესაძლებლობის განვითარებაშიც, რომელიც განახლებული არსებითი პაკეტის ახალი ინიციატივაა. განსაკუთრებით აღსანიშნავია, რომ ფინანსური დახმარების გარდა ამ დაწესებულებაში ჩვენ მხარს უჭერთ ხარისხიანი მენეჯმენტის სისტემის განვითარებას, რომელიც მიზნად ისახავს მაღალი ხარისხის განათლების უზრუნველყოფას. ჩვენ მივახციეთ მნიშვნელოვან წარმატებებს, გავხდით ნატოს ინსტიტუციური აკრედიტაციის მაძიებელი დაწესებულება. ჩვენ ვაგრძელებთ წარმატების გზით სიარულს, რაშიც აუცილებლად მოგვეხმარებიან ჩვენ პარტნიორები როგორც ეროვნულ დონეზე, ასევე საერთაშორისო დონეზე. სკოლა არის ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული პროექტი და ნატოს ექსპერტებთან ერთად წარმატების გზა გაგრძელდება.
მრავალ ეროვნული საზღვაო სწავლება ოფიციალურად გაიხსნა. სწავლებაში ქართული მხრიდან შინაგან საქმეთა და თავდაცვის სამინისტროების წარმომადგენლები მონაწილეობენ. შინაგან საქმეთა სამინისტრო სასაზღვრო პოლიციის სანაპირო დაცვის დეპარტამენტის საზღვაო წვრთნებში წელს ორი სადარაჯო ხომალდი დიოსკურია და ოჩამჩირე ჩაერთვება. ასევე ჩაერთვება თავდაცვის ძალების დასავლეთის სარდლობის მესამე ქვეითი ბრიგადის 31 ბატალიონის სპეციალური ოპერაციების ძალების მყინთავთა რაზმიკი ოდესის პორტში საზღვაო მყინთავთა წვრთნებში მიიღებს მონაწილეობას. სწავლება შავ ზღვაში 22 ივნისიდან 10 ივლისის ჩათვლით გაიმართება. წვრთნებში წელს საქართველოს გარდა 31 ქვეყანა მონაწილეობს. დაიწყო უკრაინულ-ამერიკული საერთაშორისო სწავლება სიბრიზე 2021, რომელშიც წელს პირველად საქართველო წარმოდგენილი იქნება სანაპირო დაცვის ორი სადარაჯო ხომალდით. აღნიშნულ სწავლებებში ასევე ჩართული იქნება ფოთისა და ბათუმის სამმართველოს აბორდაჟის ჯგუფები. აღნიშნული სწავლება ხელს შეუწყობს ურთიერთავსებადობის ამაღლებას პარტნიორ ქვეყნებთან. ქართული კინოს ფორუმი ბაკურიანში კინოკრიტიკოსები, რეჟისორები, პროდიუსერები და მსახიობები ახალ ქართულ ფილმებს კოვიდ რეგულაციების დაცვით ნახავენ. ფორუმი ნახე პირველად ბაკურიანში რეჟისორ ჟარშევრით გაიხსნა. Она это глянь. Оно как замок. ფილმით, რომლის პრემიერაც რეჟისორის გარეშე შედგა, ქართული კინოს ფორუმი გაიხსნა. ზაზა ურუშაძის ბოლო ნამუშევარი ანტონი მსოფლიოს სხვადასხვა ქვეყნის ფესტივალების შემდეგ ბაკურიანის კინოთეატრში ქართველმა კინოკრიტიკოსებმა, რეჟისორებმა და პროდიუსერებმა იხილეს. ისტორიული დრამა 1919 წელს მომხდარ ნამდვილ ამბავზეა გადაღებული. მოქმედება გერმანელებით დასახლებულ უკრაინის ერთ-ერთ სოფელში ვითარდება. ბოლშევიკების მოსვლა, შიმშილი და სიკვდილი. ფილმის პატარა გმირების ანტონისა და იაკობის მძიმე ბავშვობის ისტორია. ფილმი სრულად შექმნილი არის ზაზას მიერ, ანუ საბედნიეროდ მან მოასწრო ფილმის მთლიანი დამთავრება. რამდენიმე ქვეყანაში უკვე კინოთეატრებში იყო, საქართველოში 8 ივლისიდან იწყება და დარწმუნებული ვარ, რომ ჩვენი მაყურებელი სათანადოდ და ძალიან დადებითად შეაფასებს ზაზა ურუშაძის ბოლო ფილმს. ტორონტოს ფესტივალის კინოკრიტიკოსთა და სან-სებასტიანის კინოფესტივალის 4 ჯილდოს მფლობელი ფილმის დასაწყისის ჩვენება კინოფორუმზე შედგა. დეა კოლუმბეგაშვილის სადებიუტო სრულმეტრაჟიანი ნამუშევარი, ეს არის კინო, რომელიც გაიძულებს კითხვები დასვა. ჩემს არ არის აუცილებელი, რომ ყველას მოსწონდეს ჩემი ფილმი, ან ყველას არ მოსწონდეს, მაგრამ ეს კომფორტის ზონიდან თუ შეიძლება ფილმი რომ გამოიყვანოს, თუნდაც ორი მაყურებელი დარბაზში, ეს უკვე რაღაც მნიშვნელოვნად მიმეჩნია. რა ხდება მაშინ, როცა სხვადასხვა თემაზე გაჩენილ კითხვებზე პასუხები კარდაკარ უნდა ეძებო? ქეთი მაჭავარიანის დოკუმენტური ფილმი „მზიური“ სოციალური მკვლევრის შესახებ გვიამბობს. გამოკითხვის დროს გაცემული მოულოდნელი პასუხები პოსტსაბჭოთა სახელმწიფოს თანამედროვე პორტრეტს ქმნის. პირველი ჩვენება ქონდა ჰოთ-დოგის ფესტივალზე კანადაში, სადაც ჟიურის საპატიო აღნიშვნაც მოიპოვა. ჯერ ახლა წინ შემდეგ ფესტივალი აგვისტოში გვაქვს და ქართული პატარა, ანუ პროფესიონალებს ახლა აქ ვაჩვენეთ, ანუ ჩემ კოლეგებს, რაც ყველაზე საპასუხისმგებლო იყო და კინოკრიტიკოსებს, რომლების მოსაზრებასაც ველოდები. ნახე პირველად ბაკურიანში. ქართული კინოს ფორუმს ბაკურიანი უკვე მესამედ მასპინძლობს. ღონისძიების მონაწილეები უახლესი ქართული მხატვრული დოკუმენტური და მოკლემეტრაჟიანი ფილმების სანახავად და განსახილველად ეროვნულმა კინოცენტრმა შეკრება. საჭიროა ეს ფორუმი. თავის საქმეს აკეთებს ნამდვილად, ზოგჯერ არის რაღაცა მწვავე კამათებიც, მაგრამ გონია რომ ესეც ნაწილია იმისა, რაც არის ქართული კინო. მეტი ფულია საჭირო, რომ მეტი კინო გადავიღოთ. აი ეგ არის მთავარი პრობლემა. ქართული კინოს ფორუმი ბაკურიანში 29 ივნისს ალექსანდრე კობერიძის ფილმით „რას ვხედავთ, როდესაც ცას ვუყურებთ“ დასრულდება. ასეთი იყო ახალი ამბები ამ დროისთვის. სიახლეებს შეგიძლიათ გაეცნოთ იმედი ნიუსჯიზეც.